ბორჯომის ივანე ჯავახიშვილის სახელობის ზოგად საგანმანათლებლო სკოლა ლიცეუმის პროექტის ჩვენ ვიცავთ კანონს ფარგლებში გუშინ ბორჯომში აქცია მოეწყო. აქციის ფარგლებში მოსწავლეებმა სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე, ქალაქის ქუჩებში, რკინიგზის სადგურზე, აგრარულ ბაზარში, ავტოსადგურსა და საზოგადოების თავშეყრის სხვა ადგილებში ფლაიერები და სტიკერები გაავრცელეს, რომელშიც დატანილი იყო ინფორმაცია იმ სანქციების შესახებ, რასაც ნარჩენების მართვის კოდექსი გარემოს დაბინძურებასთან დაკავშირებით ითვალისწინებს. დღევანდელი აქცია მიმდინარეობს დღეს როგორც ბორჯომში, ასევე მთლიანად სამცხე-ჯავახეთში 24 სკოლაში. მივესალმები იმას, რომ ახალგაზრდები არიან საკმაოდ აქტიურები, ფიქრობენ სათავისი რეგიონის მომავალზე და ვფიქრობთ, რომ სწორედ ჩვენი პროექტის და ჩვენი პროგრამის ვალდებულებას წარმოადგენს ის, რომ ხელით შევუწყოთ მათ აქტივობებს. ეს აქცია არის გზავნილი საზოგადოების მიმართ თხოვნით დავიცვათ ბუნება, არ დავანაგვიანოთ იგი, რათა ვიცხოვროთ სუფთა გარემოში, როგორც ეკოლოგიური, ისე ესთეტიკური თვალსაზრისით. ამ აქციით ჩვენ საზოგადოებას ვახსენებთ იმ აქციებს, რასაც ითვალისწინებს კანონი ნარჩენების შესახებ. სკოლა ლიცეუმის პროექტი ჩვენ ვიცავთ კანონს PH International-ის მიერ სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობის ფარგლებში USAID-ის დაფინანსებით ხორციელდება. პროექტის მხარდამჭერია საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო. პროექტს რეგიონალურ დონეზე მხარდაჭერა გამოუცხადეს ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრმა, ადგილობრივმა თვითმმართველობამ და ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულმა პარკმა. ამ აქციას თანადგომა გამოუცხადა განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ და კერძოდ ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრმა, სხვა პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად და ბავშვები ძალიან აქტიურად არიან ჩართული აი ამ აქციაში. ეს ემსახურება ზოგადად არა მარტო მოსწავლე ახალგაზრდობის სამართლებრივი დონის კულტურის ამაღლებას, არამედ მათი ჩართულობით სამოქალაქო სამართლებრივი დონის ამაღლებას. დავიცვათ კანონი, მოვუაროთ გარემოს, გაუფრთხილდეთ ჩვენ ქალაქს. მე როგორც ბორჯომის მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ყოველთვის მათ გვერდით ვიქნებით, ჩვენი მცირე წვლილი ყოველთვის შეგვაქვს ამ აქციებში, ძალიან მომწონს ბავშვები რო არიან ჩართული და მათი მსოფლმხედველობის ამაღლება ძალიან მნიშვნელოვანია. ვიმედოვნებ, რომ მომავალში იმდენად ამაღლდება ახალგაზრდებისაც და უფროსების მსოფლმხედველობაც და კულტურა, რომ ეს დაჟადი სანქციები აღარ იქნება საჭირო. ეს არის ყველასათვის საჭირო პროექტი, რათა თითოეული ჩვენთაგანი სამოქალაქო აქტივობა ამაღლდეს, თვითშეგნება ამაღლდეს, რადგან უნდა ვიცოდეთ, რომ არსებობს კანონი და აი ჩვენ ვიცავთ კანონს. ეს თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა გაითავისოს, რადგან არსებობს საქართველოში კანონი ნარჩენებთან დაკავშირებით. თითოეულმა მოქალაქემ, თითოეულმა ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ გაუფრთხილდეს საკუთარ ქალაქს, გაუფრთხილდეს საკუთარ ქვეყანას. პროექტის ფარგლებში ბორჯომის მუნიციპალიტეტის საინფორმაციო სამსახურის ბორჯომი ინფოს საშუალებით მოსახლეობა გარემოს დაბინძურებაზე დაწესებულ სანქციებთან დაკავშირებით მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს მიიღებს. ასევე პროექტის საინფორმაციო მხარდამჭერის ტელეკომპანია ბორჯომის ეთერში განთავსდება მორბენალის ტრიქონი, რომელიც მოსახლეობას ნარჩენების მართვის კოდექსთან დაკავშირებით დამატებით ინფორმაციას მიაწოდებს.